ახლა ეს მე არის, მეკითხავ, ესე იგი ახლა დაკეტილია ხო მდინარე? ნუ ახლა დაკეტილია, იგი არის, მე მგონია, გუშინს დაკეტილია, იმიტომ სული არა. ანუ გუშინ დაიკეტა. არის დრო რომ ერთი კვირა ციკეტებოდა, ბავშვები იყო ამ ზაფხულში. ანუ ამ ხელა ინტერვალით იკეტება? ერთი კვირის ინტერვალითაც იყო დაკეტილია. ერთი თვის უკვე. იცით თუ არა როდის გახსნიან, რა რაოდენობის წყალი წამოვა, რა იმე საფრთხეებს ხომ არ ქმნის? ეს იკეტებ ვამეხსნიან და ამას მიახლოებით 11-დან 11 საათისკენ რა. უფრო სწორად 10-დან 12-მდე უშვებენ რა. 10-დან 12-მდე ყოველთვის თუ ხდება სხვა შემთხვევები? სხვა შემთხვევები არა, რა. არის, მაგრამ უმეტესად 10-დან 12-მდე და მერე გამეკეტავენ. ესეთი რაღაც გავიგერო, მდინარის უეცარმა გადაკეტვამ გამოიწვია თევზების დარჩენა კალაპოტზე. კი. და მოსახლეობას ამოქონდა, ანუ კი. შეგეძლო აგეღო უბრალოდ და რაღაცა ძალისხმევაც არ იყო საჭირო, იყო თუ არა მართლა ასე. კი. რა რაოდენობით შეიძლებოდა მართლა და ახლა თუ შეიძლება? ადრე პირველად რომ მოკეტეს, სულ იგი იყო ჭალებია, თეთრებული თევზი, მეშოკებით და ქოლობით იცრიღა. ახლა რა თევზი? ახლა აღარაა. ახლა იშვიათია. თუ გამოუშვეს ერთი კვირა და თევზი შემოვლა და მერე მოკეტეს, მე რჩება. აჰა. ყოველდღიურ მოკეტვით გაშვებით, აღარაა.